ყოველწლიურად ქვეყანაში და შესაბამისად ჩვენს ქალაქშიც ავტომანქანების რიცხვი იზრდება. თავის მხრივ მთავრობა და ადგილობრივი ხელისუფლება სხვადასხვა გზებით ცდილობს საგზაო მოძრაობის რეგულირებას და ავტოსაგზაო შემთხვევების თავიდან აცილების მიზნით ჩუქნიშნებს და ხელოვნურ შემაფერხებლებს ამონტაჟებს. ჩვენ დღეს პატარა ექსპერიმენტი ჩავატარეთ და შევეცადეთ თქვენთვის გვეჩვენებინა, თუ რა დაბრკოლებების გადალახვა უწევთ მძღოლებს რუსთავის ცენტრალურ გზაზე ქალაქის შემოსასვლელიდან მერიამდე მოძრაობის დროს და რამდენად მოაქვს რეალური შედეგი შუქნიშნების სიმრავლეს. ქრისტინა ასლამაზაშვილი დღეს მძღოლებისა და ქვეითების პოზიციითაც დაინტერესდა. ავტომობილების რიცხვის ზრდასთან ერთად ქალაქის ცენტრალურ ქუჩებზე იზრდება შუქნიშნებისა და ხელოვნური შემაფერხებლების რაოდენობაც. ადგილობრივი ხელისუფლება ამ გზით ცდილობს საგზაო მოძრაობის რეგულირებას და ქვეითებისა და მძღოლების უსაფრთხოების დაცვას. ჩვენ ახლა ქალაქის შემოსასვლელში ვიმყოფებით და შევეცდებით განახოთ, თუ რა ბარიერების გადალახვა უწევთ მძღოლებს იმისთვის, რომ ქალაქის შემოსასვლელიდან მის ბოლო წერტილამდე გადაადგილდნენ. ექსპერიმენტი რუსთავის შემოსასვლელიდან დაიწყეთ. როგორც აღმოჩნდა, პირველ შუქნიშანთან გაჩერება ავტომობილების მძღოლებს ქალაქის შემოსასვლელიდან რამდენიმე მეტრში უწევთ. შუქნიშნამდე მათ ხელოვნური შემაფერხებელი აპრკოლებთ, გზას განვაგრძობთ და მეორე ლოკაცია, სადაც მძღოლებს ავტომობილის გაჩერება და ქვეითის გატარება უწევთ, შარტავას გამზირია. ამ ტერიტორიაზე საგზაო მოძრაობა ერთმანეთის მიყოლებით რამდენიმე მეტრის დაშორებით ორი შუქნიშნით რეგულირდება. ესეც შარტავას ქუჩაა, სადაც კიდევ ერთი შუქნიშანი უნდა დამონტაჟდეს. მისი მოწყობა მომავალი წლის ბიუჯეტში უკვე გათვალისწინებულია და ქვეითად მოსიარულეების მოთხოვნის საფუძველზე დაიგეგმა. გავცილებული აქ შუქნიშანი როდოს. ხშირად იქნება პრობლემები. რა ვიცი. აი ხარეხა ველოდები გადავიდეთ ახლა და აი ის ხან გადარბენაზე მოთხარეს. და რა გადასასვლელია გაჩერებიდან გაჩერებაზე გადადიხარ და უნდა იყოს. ტურს ვაგრძელებთ. რაც შეეხება სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიას, აქ ქვეითებისა და მძღოლების უსაფრთხოებას ეგრეთ წოდებული ზებრა გადასასვლელი უზრუნველყოფს. თუმცა აქ შუქნიშნის მონტაჟს მძღოლები ხშირად ითხოვენ. ეს შუქნიშანი კი რამდენიმე კვირის წინ დაამონტაჟეს. ამ ადგილზე ავტოსაგზაო შემთხვევები ხშირად მომხდარა და შუქნიშნის დადგმაც სწორედ ამ მიზეზით გადაწყდა. მძღოლები ზებრა გადასასვლელთან ერთად საგზაო მოძრაობის შუქნიშნით რეგულირების საჭიროებას ვერ ხედავენ და შესაბამისად ფიქრობენ, რომ ახალი შუქნიშანი თავის ფუნქციას ვერ ასრულებს. გამზირზე რო არ გააკეთებელი, ახლა რო გააკეთეს, აი ეს რუსეთის არ არის საჭირო. ან იქით უნდა იყოს ეს სვეტაფორი, ან აქეთ უნდა იყოს. აი გადასასვლელზე, ზებრა იმაზე, სვეტაფორს რა უნდა იქ. ახალი შუქნიშნის შემდეგ მომავალი გაჩერება უკვე იუსტიციის სახლის მიმდებარე ტერიტორია. ჩვენ ახლა მეგობრობის გამზირზე ვიმყოფებით და უკვე გამოვიარეთ მეხუთე შუქნიშანი. შუქნიშნიდან რამდენიმე მეტრში კვლავ ქვეითა გადასასვლელია და შემდეგ უკვე ქალაქის ახალი ნაწილი სრულდება და გადავდივართ რუსთავის ძველ ნაწილში. კოსტავას ქუჩაზე ქვეითებისა და ავტომობილების მფლობელების მოძრაობის უსაფრთხოებას ორი შუქნიშანი არეგულირებს. მოვედით დანიშნულების ადგილზე, ვიმყოფებით რუსთავის მერიასთან და ჩვენ გამოვიარეთ 9 შუქნიშანი და 3 ხელოვნური შემაფერხებელი. ჩვენ აღნიშნული ტრაექტორიის, ანუ დაახლოებით 6 კილომეტრის გასავლელად 10-დან 15 წუთამდე დრო დაგვჭირდა. ამ პერიოდში ავტომობილით მოძრაობის სიჩქარე საშუალოდ 40-დან 60 კმ/სთ წარმოადგენდა. იმის გასარკვევად, რამდენად არის აუცილებელი გზის ამ მონაკვეთზე აღნიშნული რაოდენობის, ანუ 9 შუქნიშნის არსებობა და როგორ აფასებენ მძღოლები და ქვეითები ფაქტს, ჩვენ მცირე გამოკითხვაც ჩავატარეთ. რამდენი შუქნიშანი გხვდებათ თუ ხართ დაგვიწყდეთ? შუქნიშნები ბევრი. სადღაც 8. საჭიროა ამდენი თქვენ? არ არის, არა, ყველგან არ არის საჭირო. რა გახარ, მაინც შუაზე გადადის, ხა, ფეხი შუაზე გადადის. სვეტაფორზე მაინც არ გადადიან და. აუცილებელია შუქნიშნები უნდა იყოს. რატომ არის აუცილებელი? იმიტომ რომ მანქანები ძალიან სწრაფად დადიან და ანუ ის რაოდენობა ქალაქში რამდენი საჭიროა თქვენ ეზე? თუ ბევრია ან თუ ცოტა, როგორ ფიქრობთ? არა, ნამდვილად არ არის ბევრი. გადასასვლელზე აჩერებენ, ჩვენივრად გადავდივართ. შუქნიშნები საჭიროა? რა თქმა უნდა, მაგრამ ისე არა, ესე გადასასვლელებზე თუ მძღოლები ასე ყურადღებით იქნებიან, ძალიან კარგი. აი ამ ტაშკენტის იმაზე გადასასვლელზე მაღაზიის გადმოსწრება, რო ხშირი შემთხვევებია ავარიები მანდა. ანუ შუქნიშანი იცავს? უნდა იყოს.
როგორც ერკვევა საგზაო მოძრაობის რეგულირების აღნიშნულ მოდელს, მოსახლეობის უმეტესობა ეთანხმება. გარკვეული ნაწილი კი ფიქრობს, რომ შუქნიშნები და საგზაო მარეგულირებლები ავტოსაგზაო შემთხვევებისა და ავარიების რიცხვის მატებაზე ან პირიქით შემცირებაზე გავლენას ვერ ახდენს. მეორე პოზიციაში სიმართლის მარცვალი შეიძლება ვიპოვოთ, რადგან მიმდინარე წლის იანვარ-ივნისის მონაცემებით მხოლოდ ჩვენს რეგიონში 265 ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა, 39 შემთხვევა კი ფატალურად დასრულდა.